გამარჯობა, დღეს არის მეზობლობის საერთაშორისო დღე და რა თქმა უნდა, City.com-ისგან მოგილოცავთ ამ დღეს და მოგიწოდებთ, რომ აღნიშნოთ ის თქვენს მეზობლებთან ერთად. ხოლო დღეს თბილისი მოლში ჩატარდა პირველად ეს დღე და აღვნიშნეთ ჩვენს მომხმარებლებთან და ჩვენს მეზობლებთან ერთად. დღეს აბა თუ იცით რას აღვნიშნავთ? აღნიშნავთ მეზობლობის საერთაშორისო დღე. დღეიდან ყოველი 28 სექტემბერი იქნება ფეერვერკებით სავსე სამი. ფანტასტიკი. City.com-დან ერთად აუცილებლად თამართან დაგეთ. როგორი მეზობელი ხარ? მე ვთვლი რომ კარგი. როგორი მეზობელი ხარ ოქრო? ფიქრობ რომ კარგი. კარგი ანუ რაში გამოიხატება? მეგობრობაში, ურთიერთობაში. ალბათ კარგი. საკმაოდ კარგი, ფიქრობ ძალიან დავხმარა ერთგული. ეხმარებით მეზობლებს? რატომაც არა, თქო, თუ საჭიროა მას დახმარება. უთხარით რამე თქვენს მეზობლებს. გილოცავთ მეზობლობის დღეს და რა თქმა უნდა ის სიყვარული შევინარჩუნოთ, რომელიც დღეს გვაქვს და სულ გვიყვარდეს ერთმანეთს. 100 წელი. 100 წელი. ჩვენ ვერძდებით ვილოცვას. უსურვებთ ჩემს სამეზობლოს რომ ჯანმრთელები იყვნენ და ეცხოვროთ ძალიან ლაღად. უთხარით რამე თქვენს მეზობლებს. მიყვარხართ. დღეს როცა დავბრუნები მე ამ აქტივობიდან, მან მოვაწყობთ დიდ აქტივობას. უთხარით რამე თქვენს მეზობლებს. ძალიან მიყვარხართ, საჭიროების შემთხვევაში ჩემი მიგიცით რომ უნდა გქონდეთ. ონკანი როცა უფუჭდება მეზობელს თუ ეხმარები? აბსოლუტურად ყველაფერზე. აბსოლუტურად ყველაფერზე. წარმოიდგინეთ, ისიც კი ვიცი, ვის რა შეუძლია ხელობის თვალსაზრისით, რომ მივახმარო ერთმანეთს. შეგიძლიათ ესე ექსპრომტად აიღოთ ტელეფონი, დაურეკოთ თქვენს მეზობელს და მიულოცოთ. კი. დღეს არის 28 სექტემბერი. ხო და მეზობლობის დღე ყოფილა. ხო და გილოცავ მეზობლობის დღეს. აი მე ჩვენ გილოცავთ თამუნა და თათული, ანუ სერიალს ხო უყურებ შუა ქალაქში? თამარი და ქეთევანი გილოცავენ მეზობლობის დღეს. დაინე ნაცვლობა უხდით ძალიან მიყვარხარ, აი უნდა. დაურეკე მეზობელს, რომელიც ყოველთვის დალევს ყავას შენთან. შენ ყავას სვამ? დედიკოს სვამს ხო? ჩაის. მოგძანდით დედიკო? დღეს ყოფილა მეზობლობის დღე და ვურეკავ მეზობელს, რომელიც ჩემთან ერთად ყოველთვის მოისურვებს ყავის დალევას. შუა ქალაქი მიყვარსო და იქ რაღაცნაირი მეზობლები რო ვიყავით, ეგეთი მეზობლები გყავთ თქვენ? აბა ხელი მომეცით, აი ასე. ეს მაისური ჩაიცვი და ჩვენ გაგვიხსენე.